Sistrafe 30000 sivri. Sentraluri misagebis sikhile 11094.4 MHz. Polarizatsiya horizontalu. Ამომშვიდობის. პირდაპირ ეთერშია მარნეული ტივის საინფორმაციო გამოშვება. დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს მარნეული ტივის საინფორმაციო სამსახურთან ერთად მე ეკაერაძე და სალო სალახი წარმოვიდგენთ. Selam Lairam Habibisi, Maniye Finansiyasının komandası ile birlikte. Ben Salo Salahov'a Eka Eracinin teklif edeceği haber bırakılışı efirdedir. Kuleloba Marneulşi, 7 Tebervalis, Hamis Saatevşi, Rustavelis Kuçaze, 17 Tizlis Mozardma, 39 Tizlis Mamakat, Sasik Dilo Çoyloba Tsevi Iyaragit Miyagena, Ted Alebi Nahiçven Siyujetçi. Kuleloba Marneulşi, 17 Tizlis Mozardi, 1992 Tormez Els Dava Debuli, Ahalgazırda Mamakatis Kulelobis Braldebit Dağagavis. Şinagan Sakmete Sam Ministros, Kuemukartis Polizis Departamentis Tanam Şomlema, Çıxal Kualza Çatare Buli, Operatil Samzrebroda, Tagamudzebo, Gonizzebebiş Şedegat, Oriyatas Hutsels Dava Debuli, Amı, Ganzrağ Kulelobis Braldebit Dağagavis. Tanaşavuli, Şudidan Tultmet Lamde Vadit Tavis Uplebis Ahkueta Situalis Cinebs. Kamudzebit Dadgindarom, Braldebulma, Kalak Marneulşi, Urtir Çela Parakabis Niyadagze, 1992 Tormez Els Dava Debuli, A. TV იარაღის გამოყენებით სასიკვდილოდ დაჭრა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. Პოლიციამ ამ ცხელ კვალზე დააკავა. სამართალდამცველებმა დანაშაულის ჩადენის იარაღი დანანივთ მტკიცების სახით ამოიღეს. Განზრახ პროლობის ფაქტზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 102 მუხლით მიმდინარეობს. Marniye'nin Rusaveri küçəsində dünən gecə qətl hadisəsi baş verdi. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marniyevdə qətl hadisəsi. 1992-ci il təvəllüdlü gəncə qətlə yetirən yeni yetmə həbs edilib. Daxili İşlər Nazirliyinin Kubemo Kartili Polis İdarəsinin əməkdaşları isti izlər üzrə həyata keçirdikləri əməliyyat istintak tədbirləri nəticəsində 2005-ci il təvəllüdlü şəxsi saxlayıb. Cinayətə görə maksimum 7 ildən 15 ilə qədər həbs cəzası nəzərdə tutulur. İstintak zamanı müəyyən edilib ki, təqsirləndirilən şəxs 1992-ci il təvəllüdlü şəxsi Marniyevdə mübahisə zəminində soyuq silahla ölümcül yaralayıb və hadisə yerindən qaçıb. Polisin onu isti təqiblə həbs etdiyi bildirilir. Hüquq mühafizə orqanlarının əməkdaşları soyuq silah hesab olunan bıçağı maddi sübut kimi götürüblər. Qəsdən adam öldürmə faktı ilə bağlı Gürcüstanın Cinayət Məcəlləsinin 108-ci maddəsi ilə istintak aparılır. Astormeti samsahuri sam arxat daiqo. Rogor unda davrekot, gadaudebeli, saxandro sanashvelo da aseve covid infitsirebis shemtkhovashi. Amis shesakheb nakhet chveni siujeti. Koronavirusis pandemiis pirobebshi covid-19-is shemtkhovebis gamo Astormetze mosakhloobis mimartvianoba gaizarda. Sazogadoebrivi usaprtkhoebis martvis tsentrs dakhmarebis mikhebis miznit qoveldghiurat uamravi adamiani mimartavs. Gəlir vaxtında. Xidmətindən razısınız? Razıyıq, çox sağ olun. Ki zəng eləyim ki gəlsin, amma zəng eləyənlər olub tez. Hərdən girməyəcək. Tam vaxtı gəlirlər. Kənd yerində yaşayırıq. Qadaudəbeli şəmtxəvisəs şəupərxəblə dəqavşirəbistviz Astormeti samarxat dayıqo. Astormeti sasrapo samedicino qadaudəbeli daxmareba. Astormeti 1. Polisiya da saxandro samaşvelos samsaxuri. Astormeti 2. COVID-19. Binaze martvis sistema ჩვენ შემთხვევაში არის ორდონიანი გარკვეულწილად პირველი ეს არის ოჯახის ექიმი და უკვე პირველი თებერვლიდან 153 პირველადი ჯანდაცვის დაწესებულება არის ჩართული პაციენტების მართვაში სადაც მიმაგრებულია 2 მილიონ ნახევარი მოსახლე დაახლოებით 700000-მდე ადამიანი არის ჩართული სადასხვო სქემების მართვაში თუ ვინმე არ არის დღეს რეგისტრირებული საყოველთაო ხელმისაწვდომობის პროგრამაში
მისი მართვა ხდება 15-22 სისტემის საშუალებით. 48 საათი აქვს ოჯახის ექიმს მას შემდეგ, რაც პაციენტის დიაგნოზი დადასტურდება და მოხდება ჩვენ სისტემაში იმისთვის, რომ გააკეთოს რეაგირება და პირველი პრიორიტეტი არიან, რა თქმა უნდა, ხანდაზმულები, მცირე ასაკის ბავშვები და ასევე ქრონიკული დაავადების მქონე პირები. იმ შემთხვევაში თუ აგვიანებს ოჯახის ექიმი რაღაც მიზეზის გამო ზარის განხორციელებას, პაციენტს შეუძლია თავად დარეკოს 15-22 ხელხაზზე, სადაც ასევე გაზრდილია ექიმების და ოპერატორების რაოდენობა, ვინც კომპეტენტურია იმაში, რომ პირველი დახმარება აღმოუჩინეს პაციენტს ასეთ დროს. როგორც საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრში აცხადებენ, 112-ში 24 საათის განმავლობაში 35%-ამდე არამიზნობრივი და საინფორმაციო ხასიათის ზარი ფიქსირდება, რაც მუშაობის პროცესს აფერხებს. Fövqəladə vəziyyətdə əlaqə üçün 112 üç yerə bölündü. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Pandemiya şəraitində koronavirusa yoluxma halına görə 112-yə tələbat artıb. Bir çox insan hər gün İctimai Təhlükəsizlik İdarə Etmə Mərkəzinə müraciət edir. Gəlir, gəlir vaxtında. Xidmətindən razısınız? Razıyıq, çox. Gəlirlər. Valla, mən heç bir zaman elə şeyə rast gəlməmişəm ki, ki məsələ 112-yə zəng eləyim ki, gəlsin, amma zəng eləyənlər olub, tez gəlirlər. Gəlirlər, lazım olan gəlirlər, vaxtında gəlirlər, sağ olsunlar, çağıran vaxtı gəlirlər. Lap yaxşı, lap yaxşı. Ardam girmə bir yer. Fövqəladə vəziyyətlə əlaqə üçün 112 üç yerə bölün. 112 təcili tibbi yardım, 112-1 polis və yanğın və xilas etmə xidməti, 112-2 COVID-19. Bizim halda ev idarə etmə sistemi iki səviyyəlidir. Birincisi, ailə həkimidir. Fevralın 1-də 153 ilkin səhiyyə müəssisəsi xəstələrin idarə edilməsinə cəlb olunub. Siğorta icmalarının idarə edilməsində 700 minə yaxın insan iştirak edir. Əgər kimsə hazırda universal giriş proqramında qeydiyyatdan keçməyibsə, o, 15-22 sistem vasitəsilə idarə olunur. Xəstənin diaqnozu təsdiqləndikdən və sistemimizə daxil edildikdən sonra ailə həkiminin ilk cavabı vermək üçün 48 saat vaxtı var. Prioritetlər əlbəttə ki, yaşlılar, az yaşlı uşaqlar və xroniki xəstəlikləri olanlar üçündür. Ailə həkimi zəngi gecikdirərsə, xəstənin özü 15-22 qaynar xəttinə zəng edə bilər ki, burada da belə vaxtlarda xəstəyə ilkin tibbi yardım göstərmək səlahiyyətinə malik olan həkim və operatorların sayı artıb. İctimai Təhlükəsizliyi İdarə Etmə Mərkəzindən verilən məlumata görə, 112-yə 24 saat ərzində 35%-ə qədər qeyri-məqsədli və informativ xüsusiyyətlər qeyd alınır ki, bu da iş prosesinə mani olur. Karantinisa da tüt izolasiyiz əsəbi içuləbə. Ağnıştunli qadaçıqat iləbi şəsəxəb dğəz, Sakartolosun tauru bisak ordinasiyo sabçoş şəsəxəb stomaz zəyim jələz. Tət aləbi çvən siyur jəçin əxət. COVID-in pitire bulebi tüt izolasiyiz vada şəsəz ulaq xud gəmdə şəmçirdəs. Amin şəsəxəb informaciya sak ordinasiyo sabçoş stomaz əqaqda çınobilim. Գիտես տորեպտրոյի խամսակիտ խիս գանխիլուա, դա ոլեպա մի էց աջանդատուս ամինիստրոս դա դա ոտա կոնտրոլիս սենց, ռոմ ուախլույս տղեպիս գանմալովաշ գիտե վերտխել, կավի արոտ ես սակիտ խիս, այրտաշորսոգամուստիլովիս արգախլավտ, բրիտանեց շտատեպ սխադասխա միտգոմ է բիակտ, ամազ է շեսապամիս դավալ է բարիզտով, պիքրով դղես խալզեք, շիտա կոնսուլտացի է բի կագրձել դեպա, ամսակի տղթան մի մարդեպաշի, թուր ամտեն դղեզ է շեից լեպա, չվենի իրվելի մոսազրեպա դավադեպատա կոնտրոլի սենտրի սիխորում, իրվել իրկշի խոտազ է կրիտիկուլ պերսոնալզ է, սարի սամեիցինու պերսոնալի, ռոմ կադավցկիտոտ ամ նաբիջիս գադատգմա դա, շեմ դգոմ նաբիջ ուկ է սխազ է, իսի թրոմ չվեն տան շեմ ծիրեպուլի արոադգեմ դիա, թավիս թավատ ոմիկրոն զ Սայրտաշորիսում տկիցեպուլ է բարսեպովս, որ իս գադամ դեպի է ձիրիթադած սամի եկուսի դղիս պարգ լեպշի, մեր է շեից լեպ այխոս, ծգիր խախաշի վիրուսի մագրամ իս աղարի խոս գադամ դեպի, ակետան գավում դինարը իկնեպա դղ
საერთოდ თუ გაუქმდება კარანტინი, მთლად უკეთესი იქნება. ალბათ ასეა საჭირო თლიან, რომ შემცირდეს და იმიტომ ამაზრის ვარ მე, მეტი არაფერი. ისე უნდა შემცირდეს, იმიტომ რომ ვიციცავს, იცავს, ვინც არა და მაინც დადიან პირვადის გარეშე და მაინც დადიან როგორც ისე. აი მაგალითად არავის მასში სამარშრუტო ტაქსებში უფრო სწორად არავის არ უკეთია პირბადე. არა, არ ვეთახმები. უნდა იყოს 12 დღე როგორც არის. ხუთ დღეში თუ ჯამთელდება ადამიანი, მაშინ რაღაზე უშვებდნენ, თქვათ 12 დღე კარანტინში. ძალიან კარგი იქნება თუ შემცირდება კარანტინის დრო, მაგრამ ეს ვირუსები და ავადმყოფობები სხვა ქვეყნებიდან შემოაქვთ და ძალიან არ მომწონს. ძალიან კარგი იქნება თუ შემცირდება 5 დღეს ჯობს 8 დღეს. საქართველოში იზოლაციის ვადების შემცირებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მსოფლიო პრაქტიკის გათვალისწინებით მიიღებენ. Karantin ve özünü təcrid qaydaları dəyişir. Sözü gedən qayda ilə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Covid-ə yoluxmuş şəxslər üçün təcrid müddəti 5 günə endirilə bilər. Bu barədə məlumat Koordinasiya Şurasının iclasında bildirilib. Bu məsələ üzrə müzakirə aparıldı və Səhiyyə Nazirliyinə və İctimai Səhiyyə Mərkəzlərinə tapşırıq verildi ki, bu yaxın günlərdə bir daha yenə sözü gedən məsələyi beynəlxalq təcrübəyi nəzərə alaraq və bizim məlumatlarımızı nəzərə alaraq müzakirədən keçirək. Çünki bildiyiniz kimi bu barədə ümumi fikir yoxdur. Bəzi ölkədə izolasiya 5 günə endirilib. Hər bir ölkənin başqa cür yanaşması var. Məsələn, Fransanın, İtaliyanın, Britaniyanın başqa cür yanaşması var. Düşünürəm ki, bu məsələ ilə bağlı daxili məsləhətləşmələr davam edəcək. Məlumat üçün qeyd edək ki, Gürcüstanda asimptomatik yüngül yoluxmalılar üçün cari təcrid müddəti 8 gündür. Mən istəyirəm götürülsə ta yaxşı olar. Millət yazıqdır. 5 yaxşıdır, конечно, но просто bu o çox öbür ölkələrdən bu insanlar bu xəstəliyi gətirir. Ona biraz razı deyəm. Yaxşı olar bənə 5 gün olsa ya ta yaxşı olar 8 gündən. Gürcüstanda təcrid müddətinin azaldılması ilə bağlı qərar dünya praktikasına uyğun olaraq veriləcək. დღეს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს აღნიშნავს. მარნეულში დავით აღმაშენებლის სახელობის საკათედრო ტაძარში ღვთისმსახურება მარნეულისა და ხუჯაბის ეპარქიის ეპისკოპოსმა მეუფე გიორგი ჯანდელიანმა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. 8 თებერვალს საქართველოს 60 ქულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესია წმინდანად შერაცხული მეფის დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს აღნიშნავს. დავით აღმაშენებლის სახელს ქვეყნის გაერთიანება და აღმშენებლობა, დიდი საბრძოლო გამარჯვებები და ქვეყნის ძლიერების სიმბოლოდ ქცეული დიდგორობა უკავშირდება. საზეიმო წირვა-ლოცვა ქალაქ მარნეულში წმინდა დავით აღმაშენებლის სახელობის საკათედრო ტაძარში მარნეულისა და ხუჯაბის ეპისკოპოსმა მეუფე გიორგი ჯამდელიანმა აღავლინა. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. ჩვენი ერისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რამეთუ არის ხსენება კეთილმსახურისა, მეფისა დავით აღმაშენებელისა. თქვენ იცით, რომ დავით აღმაშენებელი მოღვაწეობდა ისეთ ეპოქაში, სანამ იგი გამეფდებოდა. ეს იყო ჟამი, როდესაც ერი სულიერი და ფიზიკური კატასტროფის წინაშე იდგა. ანუ ფაქტიურად, აი რომ იტყვიან, ერი გადაშენების წინაშე იდგა. Და როგორც ამბობს უფალი წინასწარმეტყველი დავით წინასწარმეტყველის პირით, რომ აღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემისა. ესე იგი, იმ ჟამს, როდესაც განსაკუთრებული განსასწრების დრო და ჟამი ედგა ჩვენ სერს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მეუხებით, ყოველთვის გამოჩნდებოდა ესეთი პიროვნება, რომელიც აი ამ უმძიმეს ვითარებიდან გამოიყვანდა ჩვენ ხალხს, ჩვენ სერს და გაიყვანდა სამშვიდობოზე. მაგრამ არამცთუ სამშვიდობოზე, არამედ დავითმა იმდენად ესე ვთქვათ, განარცო საზღვარნი საქართველოსანი, დაიბრუნა, გაამთლიანა ერი და ეს მოხდა არამარტო ფიზიკურად, არამედ სულიერადაც. სრულიად საქართველოს მარნეულის გადმოსახედიდან ღირსეულ და ჩემთვის საყვარელ ერთ ქართველს მიულოცავ ამ ძვირფას დღესასწაულს. მრავალს დაასრულს უფალმა და წმინდა დავით აღმაშენებლის ხნეობამ და მისმა ლოცვამ. მიულოცავ მთლიანად მარნეულს, სრულიად საქართველოს, ჩვენი ქვეყნის უდიდესი მეფის წმინდა დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს მისივე სახელობის საკათედრო ტაძრიდან და უსურვებ ჩვენს ქვეყანას გამთლიანებას და კეთილდღეობას. ჩვენი ეკლესია არის
წმინდა მეფის დავით აღმაშენებლის სახელობის. ის ისეთი დიდი ადამიანი იყო, მიუხედავად რომ იმისა ამდენი ძალიან კარგი საქმეები გააკეთა, საქართველო გაამთლიანა, გააძლიერა, მის გულს მაინც აკლდა უკმარისობის გრძნობა და სინანულს განიცდიდა იმის გამო, რომ კიდე ვერ გააკეთა ისეთი საქმეები, როგორც თვითონ სურდა. ამიტომ იყო იგი დიდი დიადი და ძლიერი, რომ ასეთი განცდა ქონა. ჩვენ უნდა მივუბაძოთ მას, უნდა ვიყოთ ძლიერები, უნდა გვიყვარდეს ჩვენი ქვეყანა და უნდა მივენდოთ ღმერთის, როგორც ის ენდობოდა. და ჩვენს გავიმარჯვებს და ჩვენც ვიქნებით ძლიერები, მთელი ჩვენი ქვეყანა და მთელი ჩვენი მართლმადიდებლური სამყარო. წმინდა მეფე დავით აღმაშენებელი 53 წლის ასაკში 1125 წელს აღესრულა. მანამდე მან ჰიმოგრაფიული ნაწარმოები გალობანი სინანულისანი დაწერა, სადაც მეფემ მის მიერ ნეფსი თუ უნებლია ჩადენილი ცოდვებისთვის უფალს შეწყალება სთხოვა. ანდერძის თანახმად დავით აღმაშენებელი ქუთაისში გელათის მონასტრის შესასვლელშია დაკრძალული. Bugün Pravoslav Kilisesi Kral David'in anım gününü qeyd edir. Bununla bağlı etraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Gürcüstan Apostol Avtokefal Pravoslav Kilisesi bugün Kral David Ağmaşenebelinin anım gününü qeyd edir. David Ağmaşenebelinin adı ölkənin birləşməsi və yenidən qurulması, böyük hərbi qələbələr və ölkənin qüdrət simvoluna çevrilmiş Didqori ilə bağlıdır. Liturgiya Marnil və Hucab Yepiskopu Georgi Camdelyan tərəfindən Marnil'dəki müqəddəs David Ağmaşenebeli katedralında keçirilib. Qurucu David Gürcüstanı vahid dövlətdə birləşdirmişdi. O, 1097-ci ildə ölkənin müstəqilliyini bərpa edib, kral olmayan vaxtlarda düşmənlər tərəfindən zəbt edilmiş torpaqları geri qaytararaq Gürcistanın sərhədlərini əvvəlki ərazilərə qədər genişləndirmişdi. İslahat keçirərək əsas qüvvəsi Qıpçaq süvariləri olan ordu yaratmışdı. Didqori döyüşündən sonra azad olunmuş Tiflisi krallığın paytaxt etmişdi. Şəhərlər, yollar, körpülər salınmasına, kərvansaralar və sarı tikilməsinə böyük fikir verib, marifin inkişafına kömək edirdi. Marniyul adından bütün Gürcüstana, mənim sevimli Gürcü xalqımı bu dəyərli bayram münasibətilə təbrik edirəm. Neçə belə bayramlara çatasız? Bütün Gürcüstana, Marniyulini bu böyük kralımız David Ağmaşenebinin anım günü münasibətilə onun adına olan katedralindən təbrik edirəm. Ölkəmizə sülh rəvanlıq arz edirəm. Bizim kilsəmiz müqəddəs David Ağmaşenebeli adına olan kilsədir. O elə bir böyük insan idi, ona görə ki, o Gürcüstan üçün çox böyük işlər görüb, Gürcüstanı birləşdirib, güçləndirib. Hətta Gürcüstan üçün istədiyi arzularının hamısını yerinə yetirmədiyi üçün özünü günahkar hiss edib. O elə gücə sahib idi ki, belə hiss edirdi. Biz ona görə güclü olmalıyıq. Onun Allaha inandığı, güvəndiyi kimi inanıb güvənməliyik. Bununla biz qalib gəlib güclü olacağıq. Müqəddəs kral 1125-ci ildə 53 yaşında vəfat etdi. Əvvəllər o, Galobani Sinanulisani adlı himnografiya əsərini yazıb. Burada padişah istər-istəməz etdiyi günahların bağışlanmasını Tanrıdan diləyib. Vəsiyyətə əsasən David Ağmaşenebeli Kutaisi-dəki Gelati monastırının girişində dəfn olunub. Ახლაკი ვნახოთ რა მნიშვნელოვანი მოვლენებით იყო გამორჩეული 8 თებერვალი. 1849 წლის 8 თებერვალს ახალი რომის რესპუბლიკა დაარსდა. 1587 წლის 8 თებერვალს შოტლანდიის დედოფალი მარია სტიუარტის სიკვდილით დასაჯეს ბანგბინგტონის შეთქმულების ფილების გამო, რომლის მიზანი მისი ბიძაშვილის ინგლისის დედოფალის ელისაბეთ პირველის მკვლელობა იყო. 1828 წლის 8 თებერვალს დაიბადა ჟიულ ვერნი, ცნობილი ფრანგი ფანტასტი მწერალი. 1854 წლის 8 თებერვალს დაიბადა ივანე მაჩაბელი, ქართველი მწერალი და პუბლიცისტი. 1928 წლის 8 თებერვალს დაიბადა ვლადიმერ მარღანია, ქართველი ფეხბურთელი. İndi isə 8 fevralın hansı hadisələrlə seçildiyini izləyək. 8 fevral 1849-cu ildə Yeni Roma Respublikası qurulub. 8 fevral 1587-ci ildə Şotlandiya kraliçası Mariam Stuart, İngiltərə kraliçası 1. Yelizavetanı öldürmək üçün Babington suiqəstini ifşa etdiyinə görə edam edilib. 8 fevral 1828-ci ildə məşhur fransız elmi fantastika yazıcısı Jules Verne anadan olub. 8 fevral 1854-cü ildə Gürcü yazıcısı və publist İvane Maçabeli anadan olub. 8 fevral 1928-ci ildə Gürcü futbolçu Vladimir Marganiya anadan olub.
საქართველოში ბოლო 24 საათში COVID ინფიცირების 24616 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსისგან 54 მოქალაქე გარდაიცვალა. კორონავირუსის სტატისტიკა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Stopcoach-ზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად, საქართველოს რეგიონებიდან კორონავირუსის ყველაზე მეტი ახალი შემთხვევა თბილისში, აჭარასა და იმერეთში გამოვლინდა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 24616 ახალი შემთხვევიდან თბილისში გამოვლენილია 11801 შემთხვევა. აჭარა 2187, იმერეთი 3382, ქვემო ქართლი 1265, შიდა ქართლი 1418, გურია 647, სამეგრელო ზემო სვანეთი 1577, კახეთი 1114, მცხეთა მთიანეთი 697, სამცხე ჯავახეთი 380, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 128. ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 1,350,454 შემთხვევაა დადასტურებული. გარდაცვლილია 15,300 პაციენტი. 8 თებერვლის მონაცემებით კარანტინის რეჟიმშია 43 პირი, სტაციონარში მოთვალყურეობის ქვეშ 6082, კლინიკურ სასტუმროში მყოფი პირები 1,897. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirus səbəbilə 54 vətəndaş dünyasını dəyişib. Epidemiyayla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Gürcüstanda koronavirusə 24616 yoluxmalı qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 18221 vətəndaş sağalıb. 54 pasiyenti isə dünyasını dəyişib. COVID-19 pandemiyasının yayılmasından bu günə dək ümumilikdə yoluxmalı 1.350.454 təşkil edir. Onlardan 1.124.442 vətəndaş sağalıb, 15.300 pasiyent isə dünyasını dəyişib. 43 nəfər karantin rejimində, 6.082 nəfər stasiyonlarda həkimlərin nəzarət altında, 1.897 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Ასეთი გახდა 8 თებერვლის მარნეული TV საინფორმაციო გამოშვება. Ახალი ამბების დასრულებისთანავე თქვენ წინ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი გელით. Მე კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Bugünlük bu kadar. Sabahın hava prognozu sizi gözləyir. Sağ olun, salamat kalın.